გადაცემა ცესტუდია ვახო ხუჩიასთან და მარი ბოლქოძესთან. მოგესალმებით, გვიყურეთ პირდაპირ ეთერში როგორც ტელევიზიით, ასევე ინტერნეტით მისამართზე rttv.tg და რა თქმა უნდა Facebook-ზე live stream-ის მეშვეობით. დღეს გადაცემაში ნახავთ. სამეცნიერო პოპულარული დოკუმენტური კინო სტუმრად სტუდიაში რეჟისორი მერაბ პოკოჩაშვილი და სტუდია რაკურსის ერთ-ერთი დამფუძნებელი კინორეჟისორი დავით ცინცაძე. დღეს ჩვენ სამეცნიერო პოპულარული დოკუმენტური კინოს შესახებ ვისაუბრებთ. ვისაუბრებთ ამ ჟანრის ამ მიმართულების სპეციფიკაზე, იმ ტრადიციებზე, რომელიც საქართველოში ქონდა ამ მიმართულებას და რა თქმა უნდა დღევანდელ დღეზე, დღევანდელ გამოწვევებზე და პრობლემებზე. ჩვენი სტუმრები არიან რეჟისორი ბატონი მერაბ პოკოჩაშვილი და სტუდია რაკურსის ერთ-ერთი დამფუძნებელი კინორეჟისორი ბატონი დავით ცინცაძე. მოგზანის ბატონებო. გამარჯობა. დიდი მადლობა. სტუმრობისთვის მართლა. მადლობა რომ გვეწიეთ. დაბრძანდით, დაბრძანდით ბატონო მერაბ. სადაც გენებოთ? დავგანი ბატონო დავით. ბატონო მერაბ, მაყურებლისათვის რომ უფრო გასაგები გახდეს თუ რა ტიპის კინოზე ვსაუბრობთ, განმარტოთ თუ რას წარმოადგენს სამეცნიერო პოპულარული კინო და რა არის მისი მთავარი ამოცანა. სიამოვნებით. ეჭით მოდით ასე დავიწყოთ ჩვენ. თქვენ უყურებთ ალბათ უწყვეტად მე მაგალითად უყურებს როზა მაქსაშვალევა ინგლისურ BBC-ს ფილმებს, ხო? დიახ. არის ამერიკაში სპეციალური სტუდიები და ასე შემდეგ. დაახლოებით 40 წლის წინ დაიწყო ეს სისტემა იმისა, რომ სწორედ სამეცნიერო პოპულარული ფილმები იყოს. ეს განათლებასთან დაკავშირებით, კულტურასთან დაკავშირებით, მეცნიერებასთან დაკავშირებით, ის რაც საინტერესო არის, ის რაც ჩვენ ეროვნულ კულტურასთან არის დაკავშირებული და ის რაც საერთოდ საერთაშორისო მნიშვნელობისაა. ისინი სულელები ხო არ არის? რატო აკეთებენ ამას? აკეთებენ იმიტომ, რომ ეს არის ერთ-ერთი საფუძველი იმ ქვეყნის კულტურის, განათლების და ცოდნის, ასე ვთქვათ, მეცნიერების შესასწავლად და პოპულარიზაციისთვის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სამაყურებლო კინო. და აქედან გამომდინარე, ჩვენ რო დღეისათვის ეს თითქმის არ აგვაქვს, ეს თუ მე მკითხავთ, ეს დანაშაულია. იმიტომ რომ თუ გადავხედავთ რა კულტურის მატარებლები ვარ ჩვენ დღეს, რა მეცნიერების მატარებლები ვართ, იმ დროს როცა დაშლილი არის ბევრი სამეცნიერო ინსტიტუტი და ასე შემდეგ, რაც წინასწლებში მოხდა, ეს არის დანაშაული. იმისთვის რომ მაყურებელმა და განსაკუთრებით ახალგაზრდამ იცოდეს რა არის საქართველო, რა არის ის, რამაც შეიძლება ეს ჩვენი ქვეყანა ცივილიზებული გახადოს, მეცნიერულად საინტერესო გახადოს, უნდა იცოდნენ რა იყო, რა გვაქვს და რა შეგვიძლია გავაკეთოთ. ახედან გამომდინარე, რამეს დავუმატებდი. იმ დროს, როდესაც საქართველოს ეს ინსტიტუტები დაშლილი არის და ჩვენ ამის პოპულარიზაციას არ ვეწევით, ამ დროს 32 როგორც მე ვიცი მეცნიერი თანამშრომელი მუშაობს კოლაიდერზე შვეიცარიაში. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ თურმე ჩვენ გვაქვს ამის პოტენციალი. უნდა ვაკეთოთ, უნდა ახალგაზრდობაში შევიტანოთ ეს ცოდნა. ამის გარეშე არ შეიძლება. კი. თემატიკაზე ვსაუბრობდით, მე სპეციფიკაზე და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია და მთავარი სეგმენტი ალბათ ამ ფილმების არის ის, რომ ყოფითი პრობლემების სამეცნიერო ჭრილში განხილვა ხდება ამ ფილმებით, ხო? იმიტომ რომ უამრავი თემაა, ეკოლოგიური თემებია, თქვათ, რაღაცა არტ-თერაპია, რომლისაც ინფორმაცია არ სწორფობს, ასე ვთქვათ, ზედაპირული, მაგრამ ყოველდღიური აპდეიტი ხდება, ასე ვთქვათ, ინფორმაციის ახალ. ამ თემებს უნდა ემსახურებოდეს დოკუმენტური კინო. რა ხდება დღეს? თქვით რომ ფაქტობრივად ეს დარგი აღარ მოთავაზებს, მაგრამ წარსულიც ჰქონდა ალბათ და ტრადიციები, ხო, რომ ვისაუბროთ ამ ტრადიციაზე, როდის დაიწყო ამ ჟანრმა ჩვენთან არსება? ტრადიციაზე ძალიან დიდი ტრადიცია აქვს, გერბაძლობა, მე რა მომწიწის 1918 წელს შეიქმნა პირველი 1918 წელს შეიქმნა სპეციალური პროგრამა სამეცნიერო თუმანიშვილმა პავლე თურანიშვილი იყო საზოგადო მოღვაწე იმან ჩამოაყალიბა და ის რო წაიკითხოთ ეხლა აბსოლუტურად ძალიან თანამედროვეა რა და ერთ რამეს ვიტყვი მე დავამატებ თქვენ რაც თქვით აქ ყოფით პრობლემებზე მარტო არ არის რა სამეცნიერო პოპულარული კინოთი საზოგადოება
თავის აცნობიერებს, თავის კულტურას აცნობიერებს ყველა მიმართულებით რა, დაწვებული კოსმოსიდან, დამთავრებული არქეოლოგიით და აგერ აღმოჩენები რომ მოხდა ზეზვადამზიასთან დაკავშირებით და ბატონ მერაბმა კინოები ღვინოს წარმომავლობაზე რო გააკეთა, ამითი ჩვენ სამეცნიერო პოპულარულ ენაზე რაც მეცნიერებაში არის შექმნილი საზოგადოებაში ამითი მოდის სხვანაირად ამას ვერ ხდება კულტურაში არის ძალკე შრომები რომელიც მეცნიერული ხარისხით არის გაკეთებული და არის სამეცნიერო პოპულარული კინო რომელიც ამას პოპულარულ ენაზე სოფლიოს და საზოგადოებას აცნობს რა ამაზეა საუბარი ეხლა რაც შეეხება დიდი მადლობა მე მინდა გითხრათ რომ მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის იმიტომ რომ პრობლემა არის სერიოზული პრობლემა არის ის რომ თითქმის მომსპარია სამეცნიერო პოპულარული კინო რაღაცა გაგებით იმიტომ რომ სახელმწიფო ესეთ ვიზ ვეღარ დახმარებას ვეღარ ახერხებს და აგერ ბადუმა მერაბმა თქვა რა ტიტანური შრომით ის რაც არის იმის შენარჩუნება ხდება რა აგერ ზეგან ლაპარაკობდით რა ეს სასწაული რამე ხდება რა ეხლა რაც ნარჩუნდება ქართულ ფილმშიც რაღაც განხრებით და აი ხა ჩვენ სტუდიაზეც რო ავიღოთ მაგალითად რა ხდება რა ეს იყო სამეცნიერო პოპულარული ფილმების სტუდია რაკურსი რომელიც 90-იანი წლებიდან ზუსტად ამ კონცეფციით განხორციელდა რა იქ კომერციული საქმიანობა კეთდებოდა რახან სახელმწიფო ვერ ეხმარება ამ დარგს და იქიდან შემოსული კომერციული საქმიანობით პირველ რიგში აი კულტურაში და ხელოვნებაში დაკავებული ხალხი თავისი პროფესიის მიხედვით გამოყენებით ახერხებდნენ შემოსავლის მოტანას და კინოების გადაღებას. აი სტუდიის Facebook-ს გვერდს ხედავთ ახლა ჩვენ და აქ არის გარკვეული ტიპი მასალა ატვირთული რა მასალა შეიძლება ნახოს მაყურებელს. ეს არის სხვადასხვა სამეცნიერო პოპულარული რაკურსის მასალა, თავისი პრობლემები არის ძირითადად რა, იმიტომ რომ აი ახლა მე მინდა მივმართო რა ქალაქის მერიას ვისთანაც მე პრობლემები გააჩნია რა ეხა არ მინდა პოლიტიკურ იმაში გადავიდე ეს ადრე სამწუხაროდ ისეთი ხელისუფლება არსებობდა რომ აინტერესებდა კი არა საერთოდ დისკრიმინირებული იყო რა ყველა თუმცა დღეს რა სიტუაცია რა რასაჭიროა რა პრობლემები იკვეთება ამ შემთხვევაში არაფერი ჩვენ გვინდა დაგვეხმარონ რომ ის აღვადგინოთ ის სტუდია რაც ჩვენ გვეკუთვნის რა და ამა უცდით ამ სიტუაციას 5 წელია გაიწელა ესა კი გვერდზე გვიდგას ეხლა პარლამენტი და ცდილობს რომ დაგვეხმაროს რაღაც და აი მერიას მიუმართავ და პარლამენტს და ყველა იმ სტრუქტურას და ორგანიზაციას რომელსაც ხელეწიფება ამის დახმარება რომ სწრაფად აღვადგინოთ იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ყველაფერს თავი რო გაანებო გერმანიასთან ჩვენ გქონდა სერიოზული კონტაქტები რომელიც დახმარებას ძალიან დიდი თანხის რამდენიმე საგრანტო პროგრამები იყო ლაპარაკი საგრანტო პროგრამები კი ტექნიკით გვეხმარებოდა სამეცნიერო პოპულარულ კინოს ცალკე ტექნიკა ეს ჩვეულებრივი ტექნიკა არა ამის დახმარებას გვეუბნებოდა და ფონდები იყო ეთნოგრაფიის განვითარების იმისი რომ აღვადგინოთ ეს სწრაფად იმიტომ რომ ეს შემოსავალსაც მოუდა სტუდიას და საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის საქმიანობაც არის კულტურაც არის და გასაგებია ადამიანი იმდენი კონტაქტები შეიძლება იყოს განსაკუთრებით სამეცნიერო პოპულარულ კინოსთან დაკავშირებით მრავალი ორგანიზაცია ვისაც ჭირდება თუნდაც თავისი საქმიანობის პოპულარიზაცია ეს ეხება როგორც ვთქვათ ისტორიას ძეგლებს და ასე შემდეგ ყველაფერს საერთოდ რაც საქართველოში კეთდება აი ყველაფერი ამის კეთება დღეს გაცილებით უფრო იოლად შეიძლება თუ იმ ტექნოლოგიასაც ვიგულისხმებთ, რასაც ახლა ბატონი დათო ლაპარაკობდა. იმიტომ რომ იქ საჭიროა, ვთქვათ, გრაფიკა და კიდე თანამედროვე კომპიუტერული სისტემები, რომლებიც საშუალებას გვაძლევენ ეს სამეცნიერო პოპულარული თემები რაღაცნაირად განვახორციელოთ. და გარდა ამისა, არის უამრავი ორგანიზაცია, ვთქვათ, ტელევიზიები. მთელ მსოფლიოში ტელევიზიები აფინანსებენ ესეთი ბაზას. გარდა ამისა, მეცნიერული ინსტიტუტები, სამეცნიერო ინსტიტუტები, ორგანიზაციები, კომპანიები და ასე შემდეგ. და
დღევანდელი კამერა იმდენად თავისუფალია, ერთ ადამიანს გაცილებით მეტის გაკეთება შეუძლია, ვიდრე ეს იყო თქვა, როდესაც მე ახალგაზრდა ვიყავი. მაშინ რამდენიმე ადამიანს უნდა ეტერებია კამერა, შეიძლებოდა მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული რაოდენობის ფირის ჩადევა მეტიარ და ეხლა იღე და იღე თუ რაიმე ასე ვთქვათ ექსპერიმენტი არის, თავიდან ბოლომდე შეიძლება გააკეთო ყველაფერი. ანუ გამარჯვება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რაც უნდა დაიძრას. თუ ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყანა იყოს კულტურული, თანამედროვე, განათლებული. რა თქმა უნდა, ოდნავ თქვენ ტექნოლოგიები ახსენეთ. ახლა გუშინ რომ ამ თემაზე მუშაობდი, შევყევი ხოლმე ინტერნეტის ბუნება ეგეთია, რომ დაიკარგები, მაგნიტივით არ იყოს. და ნახე ფილმი ვერმეერის შესახებ გაკეთებული, თავიდან ბოლომდე 360 გრადუსიანი რაკურსით გადაღებულია. საოცარი ნამუშევარი მეცნიერების კურატორების, ერთ-ერთი მუზეუმის კურატორების და ხელოვნებას მწოდნებით. ეს ხო ფანტასტიკური რაღაცა. რა არის საჭირო იმისთვის, ანუ ეს რაღაცა პროცესია, ხო? დასაწყები, რომ ამ პროცესს ისე ვთქვათ, პროექტად შედგეს. ვთქვათ, სტუდია, პლატფორმის მოძიება, რაღაც ორგანიზაციის ჩამოყალიბება, კულტურის სამინისტროსთან მიმართვა, აი ეს პროცესი როგორი გუნდი უნდა შეიქმნას ამ შემთხვევაში, რომ ფილმზე მუშაობა გამარტივდეს? პირველ რიგში, ეს არის საკითხი სახელმწიფოებრივი პრინციპი. უნდა იყოს თუ არა პრიორიტეტი. ეს ვფიქრობ, რომ ეს ისეთივე პრიორიტეტი უნდა იყოს, როგორც ვთქვათ, ხალხს დასაქმება და ასე შემდეგ და ასე. იმიტომ რომ ეს არის განათლების საფუძველთა საფუძველი დღეისათვის. კინოზე უფრო მეტად ინტეგრირებული, რომელიც იმავე წამში ასე ვთქვათ, ასწის ინფორმაციას, არაფერი არ არის დღეს. და აქედან გამომდინარე, აი რა თქმა უნდა, ბრძანეთ სხვა სხვა თანამედროვე ტექნოლოგიის საშუალებები, არა? ეს იქნება 3D, იქნება 2K, 4K და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იძლევა გაცილებით უფრო დამაჯერებელ გამოსახულებას და ამავე დროს, ნუ ეს ყველაფერი ტექნოლოგია უნდა კონდეს თანამედროვე. ჩვენ ძალიან ჩამორჩი ყველანი საქართველოს ამ თვალსაზრისი და აქედან გამომდინარე, ამას უნდა დაეციო, თუ გინდა შენ გახდე ცივილიზებული ქვეყანა. კულტურის და მეცნიერების აქტუალური საჭიროებაზე ხშირად საუბრობთ ჩვენს გადაცემაში, ზოგის დარწმუნებას ვახერხებთ, ზოგის დარწმუნებას ვერ ვახერხებთ. ბატონო, მერაბმა ახსენა BBC და უცებად უნდა ვიკითხოთ, რომ რადგან ჩვენთან გასაგებია პროცესები შეჩერებულია, თუმცა ამ დარგში რომელ ქვეყანას გამოარჩევდით, სად ვითარდება პოპულარული დოკუმენტური კინო სამეცნიერო? მე მგონი ყველგან, ინგლისში განსაკუთრებით, ამერიკაში, იქ სადაც თანამედროვე ტექნოლოგია, თანამედროვე მეცნიერება, ასე ვთქვათ, დიდ სიმაღლეზე არის, ყველგან ვითარდება. ბატონო დავით, სტუდია რა კურსებს საუბრობდით და ვთქვათ იმ მასალაზე, რომელიც ვთქვათ არქივში არსებობს, ხო, ძველი მასალები, რა მასალაზეა საუბარი, რა ნამუშევრებზეა საუბარი და მათი გაციფრულება უნდა მოხდეს თუ არა? ძალიან უამრავი მასალა არის. ეს კიდე ცალკე პრობლემა არის სტუდიისთვისაც და საერთოდ ზოგადადაც რა, იმედო რომ ძალიან უნიკალური მასალა არის. არ ხედავთ ერთ-ერთ ფილმს ახლა? ეს არის, ნუ ამ სტუდიაში მხატვრული ფილმის, მხატვრულ ფილმსაც ვაკეთებდით რა, ეხლა ჩვენთან სპეციფიკა რაც შეეხება, აქ ერთი რამე არის რა, თვითონ რეჟისურა, რეჟისორი რა. დოკუმენტურ კინოშიც მუშაობს ისე როგორც მხატვრულში, როგორც ყველა ჩვენ, მაგრამ სამეცნიერო პოპულარულ კინოს ცოტა თავისი სპეციფიკა ხას უსმევ რა. თვითონ აი ძალები რაც არის ახლა შენარჩუნებული, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ და განვავითაროთ, იმიტომ რომ აი თქვენ წეგან ახსენეთ რა, სამეცნიერო პოპულარულ კინოს ტექნიკაც დამოუკიდებელია. აი მაგალითად არის ესეთი სცენარი, არსებობს, გაკეთება გვინდოდა და ალბათ როდესმე გავაკეთებთ ჩვენა, მაგალითად შევარდენი, თბილისში შევარდენი ცხოვრობს, ფრინველებზე ლაპარაკი. აი შევარდენი როგორ ცხოვრობს თბილისში, აი ამას ეს რომ გააკეთო ფილმად, სამეცნიერო პოპულარულ ფილმად, იქ უნდა ჯერ სცენარს თავისი სპეციფიკა, გადაღებას თავისი სპეციფიკა აქვს და თქვათ მეცნიერი უნდა მოიყვანო სპეციალური, რომელიც და ეს სამეცნიერო პოპულარულ ენაზე უნდა მოხდეს, აი ამ თქვათ თემის შესავალ რა. ესეთი ერთეულები არის, ძალები დარჩენილი, აგერ ბატონი მერაბი და რამდენიმე ადამიანი და აი ეს თუ არ მოხდა ახლა აი ამ ძალების რაღაცა განვითარება და ისა ჩვენ დავკარგავთ საერთოდ სამეცნიერო პოპულარულ კინოს, ბატონო მერაბმა როგორც თქვა, აი ეს რაც არის ვითარდება ყველა ქვეყანაში, სადაც განვითარებულია მეცნიერება და სამეცნიერო პოპულარულ კინო ცალკე კიდე დამოუკიდებლად არ ვითარებს რა.
Populярული ხარჯი უდავს მეცნიერებას. Რადგან ბატონი მერაბი ჩვენთან თქმა და რე აუცილებლად უნდა გითხოთ, რადგან თქვენი აზრი ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია. როგორ შეაფასებდით თანამედროვე ქართულ კინოს დღეს გარკვეული ძვრები დაიწყო, როგორ დოკუმენტურ ასევე მხატვრულს თქვენი აზრი ძალიან საინტერესოა ამაზე. ძალიან საინტერესო თაობა არის ახლა მოსული, რომელსაც განათლება მიღებული აქვს საქართველოში, შემდეგ უცხოეთშიც. აქედან გამომდინარე მათი ფილმები თანამედროვეა, თუ ვილაპარაკებთ როგორც გააზრებაზე, ისე სტილზე და ასე შემდეგ. ამავე დროს მეჩვენება, რომ ცოტა ერთნაირი ფილმები არის. აი მაგალითად, როდესაც ვიხსენებ მე 60-იან წლებს, მაშინაც ხომ პრობლემები იყო, მაშინაც იყო იდეოლოგიური წნეხი და ასე შემდეგ, მაგრამ იქ არისო ერთნაირობა. გაიხსენეთ უბრალოდ თქვენ მიშა კობახიძის ფილმები როგორია, ისიც ხომ ქართულია და აბსოლუტურად თავისუფალი. ოთარიო სელიანის აბსოლუტურად განსხვავებული, ელდარ შენგელაძის კიდე სულ სხვა, ესე იგი იგავური ფორმა, ირაკლი კვირიკაძე, ნანა ჯორჯაძე უკვე შემდეგი თაობა, ბაბლუანი და ასე შემდეგ. აი ეს თავისუფლება, მრავალფეროვანება დაკავშირებულია უკვე ინდივიდის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებასთან ხელოვნების მიმართ. აი ეს ინდივიდუალური მრავალფეროვანება ჯერ ნაკლებად ჩანს, თუმცა პროფესიის ცოდნა ეს ყველაფერი უმაღლეს დონეზეა, ყველაფერი ძალიან კარგად ტიციან. მე ველი, რომ ბევრი საინტერესო იქნება, როგორც დოკუმენტურში, ისე ხალხურ კინოში, ისე ანიმაციაში, იცით, საინტერესო თაობა მოდის. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა ბატონო მერაბი და ბატონო დავითი გახდნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა სტუმრობისათვის.